აქედან მოდის ყველა ორგანოს ტკივილი, კიბოც, ყველაფერი. ნუ რა, ძალიან საინტერესო ვერსიები. არა, ლაზარევია ეგეც სხვათა შორის. ლაზარევს აქვს აი ეს დაავადებების მიზეზები. ადრე ლაზარევის წიგნები იყო ერთი 20-30. კი, მე წაკითხული მაქვს ლაზარევის რამოდენიმე. მას აქვს ეგეთი, რომ აი თირკმლის პრობლემა ვისაც აქვს ზოგადად. ხო, რა არის? ბოღმისგან ანუ ვერ დაცლა მიზეზი რა. და კიბო წყენების დაავადებაა და ნუ არ ვიცი, ექიმი მყავს მეუღლე და თავს ვიკავებ ხოლმე, მაგრამ კიბო არისო ვირუსი. და ის შეგიძლია ისე სწრაფად განდევნო, როგორც სწრაფად მოდის. ეხლა მე მარტივად ვლაპარაკობ, მესმის რომ ეს არ ჩანს ესე მარტივი და ღმერთმა დაგვიფაროს ყველა, მაგრამ ნუ აი ლუის ჰეი და ესეთი დიდი ადამიანები, მაგალითად მაგ ლუის ჰეიმ ამ ქალბატონმა განიკურნა თავის თავი აი ამ პოზიტივებით. აი ამ ადამიანს აქვს ყველა დაავადებაზე რა ფრაზა უნდა თქვა, რა ფიქრები უნდა გქონდეს და საიდან მოდის. ხო და გადავშლი ხოლმე, წავიკითხავ, აი კისერი მტკივა, წავიკითხავ, იმას ვლაპარაკობ, გამივლის ხოლმე. ლოცვა აქ ჩემზე არ არის რა. აი ლოცვების ძალა ზუსტად ეგ არის. ეგ დევს ლოცვებში, რომ სიტყვის ძალა რა. ოღონდ შენ უნდა გრჯეროდეს ამ სიტყვების. თუმცა ესე რომ დადგები და ილაპარაკებ, დააპროგრამებ. დააპროგრამებ.